Pandemiis gamo daţesebuli şezghutvebis fonze 2 წლის მანძილზე სარესტორნო ბიზნესი და ტურიზმის სფერო მნიშვნელოვნად დაზარალდა. კვების ობიექტები ბოლო პერიოდში მხოლოდ იმ სტუმრებს იღებდნენ, რომლებიც მწვანე სტატუსით სარგებლობდნენ, რაც მომხმარებლის სიმცირეს იწვევდა. Რა თქმა უნდა, ჩვენთვის ჩემთვის პირადადაც კი ეს კარგი იყო, იმიტომ რომ პრევენციის თვალსაზრისით შეზღუდავდა ვთქვათ რაღაც რისკებს, შეამცირებდა, მაგრამ აი ბიზნესისთვის ეს იყო ძალიან ცუდი. Მოიხსნა ხა პასპორტები და ამის საფუძველი იყო ის, რომ უკვე მასშტაბები ძალიან გაიზარდა და ფაქტურად ვეღარც ვაკონტროლებდით, ვინ შეიძლება ყოფილიყო ინფიცირებული და ვინ არა. არ ვთვლი, რომ ამ პასპორტების გაუქმება გაზრდის თქვათ ინფიცირების რაოდენობას. Ეს ავტომატურად მიდის და ამის შეჩერება უკვე შეუძლებელია. Pandemiis pirobebshi akhali gamotsvebis tsina shedgas turizmis sfero. Sakartvelos akhalgazrda gidebis asotsiatsiis tamjdomari ambobs rom tsvane pasportebis funktsionirebas azri ar khonda. Is forma ro shedarchunebuliqo da qolasvis qopiliqo saerto da gasaketevlat qolas gaeketevine ideashi stori iqo ro adamianebs vitsemodat meti stimuli imisvis ro atsriliqo da daetsva tavi pandemiis ga magram chven khedavdit realobashi es ar mushaobda. Didi naţi le obiecte bi s-a mazut toate scuțau da, așa e mohoare belit, da, dar la unde vrut, când o să arunce, da, îi cod, dar le-am ținut naţi le patioșani, așa e tocat, metar mai bisean, mohoare le bisean, unde bici, nici sau de n-am regulatir, da, covid pasporte bici, cam unde ne bici, ce dio de n-am ușor de tauistan, stăm revs, magram este cod, dar le-am ținut naţi le da, mați, și am să dar le-am șemțit, da, ca să scoate timp obiecte bici, care unde bici, s-a mazut sau de კანონს არ ღვევდნენ, თვალს ხუჭავდნენ და მათთან იყო ასე რა ვთქვა ეს მოხარებთა დიდი ნაწილი და ამის გათვალისწინებით ფიქრობთ რომ სწორი იყო იდეაში ამ გადაწყვეტილებას მიიღება რომ ყველას მიცემოდა შესაძლებლობა რომ მიიღო ის ვისაც ჩათვლის საჭიროდ რომ მიიღოს და რესტორატორთა ასოციაციის თავმჯდომარე თვლის რომ მწვანე პასპორტების გაუქმება სწორია რადგან ომიკრონის სწრაფი გავრცელების ფონზე ამ შეზღუდვას შედეგი არ ჰქონდა რაც დავირუსის დღესდღეობით არის სწრაფად გამრავლებადია და ამ შემთხვევაში პრევენციული ღონისძიების გატარების არანაირი შესაძლებლობა არ არსებობს. ამიტომაც არის ეკონომიკას უნდა მიხედოთ ეს მოხსნათ ის შეზღუდები რაც არსებობს, იმიტომ რომ ეს მაინც არ დავაზარალოთ. წინამდებ შემთხვევაში ჩვენ ამას ამ კუთით შეზღუდებით ვერ ვებრძოლებით. ერთადერთი ბრძოლის მეთოდი რომელიც არის ეს არის იმუნიზაცია, ყველა მუხჩაუხელად გრუბა საზოგადოება იქნება თუ სანდაცვის სისტემა უნდა იზრუნოს იმუნიზაციის წინამდებ შემთხვევაში ალბათ პიკში შემდეგ ისევ ქვევით ჩამოვა და მე ისევ განმეორდება ეს მეშვიდე ტალღა რომ ადამიანები ისევ გარკვეული ვირუსი იქნებიან დაავადებული თუ არ იქნა იმუნიტეტი გამომუშავებული და იმუნიტეტი 10 წლის გარეშე ვერ გამომუშავდება მწვანე პასპორტების სისტემა საქართველოში 2021 წლის დეკემბერში ამოქმედდა და მიმდინარე წლის პირველ თებერვალს გაუქმდა.